ბარაკ ობამას პრეზიდენტობის ერთი წელი შტატების პირველი პირის პირველი წლიური ანგარიში კონგრესმა უკვე მოისმინა. შეფასებები არაერთგვაროვანია. პრეზიდენტის როგორც საგარეო, ისე საშინაო სტრატეგიით უკმაყოფილოთა რიცხვი იზრდება. ობამას რეიტინგი ბოლო რამდენიმე თვეში 30%-ით დაეცა. შეასრულა თუ არა ობამამ წინასაარჩევნო დაპირება და რისი შეცვლა მოახერხა ამ ხნის განმავლობაში. ობამას ძლიერი და სუსტი მხარეები ჩვენ სიუჟეტში ნახეთ. პირველმა აფრო-ამერიკელმა პრეზიდენტმა კონგრესს ტრადიციული ყოველწლიური ანგარიში პირველად შეაბარა. პოლიტიკოსები და ექსპერტები პრეზიდენტის მოხსენებას არაერთგვაროვნად აფასებენ. დემოკრატების ერთი წელი თეთრ სახლში მსოფლიო ფინანსური კრიზისისა და ტერორის წინააღმდეგ გაჭიანურებული ომის ფონზე წარიმართა. ეკონომიკური კრიზისის შედეგების აღმოფხვრა და საგარეო პოლიტიკის მომავალი სტრატეგია ობამას მოხსენების მთავარი თემები იყო. მე ვიზიარებ პრეზიდენტ კენედისა და რეიგანის მოსაზრებას, რომ დაუშვებელია ბირთვული იარაღის გავრცელება ჩვენ მსოფლიო მის გარეშე გვჭირდება. ახლა შეერთებული შტატები და რუსეთი ბირთვული პოტენციალის შემცირებაზე მოლაპარაკებებს ასრულებენ. ეს ძალიან მნიშვნელოვანი შეთანხმებაა. მიზანი მთელ მსოფლიოში ბირთვული უსაფრთხოების უზრუნველყოფაა. არ უნდა დაუშვათ, რომ იარაღი ტერორისტების ხელში მოხვდეს. ბირთვული დიალოგი ვაშინგტონსა და მოსკოვს შორის 1 თებერვალს უნდა განახლდეს. ამერიკის პრეზიდენტს დოკუმენტის მალე გაფორმების იმედი აქვს. ობამას საგარეო პოლიტიკის აქილევსის ქუსლი ერაყის სამხედრო კამპანიაა. ჩვენ შეიარაღებულ ძალებს ერაყიდან აგვისტოს ბოლომდე გამოვიყვანთ. დახმარებას გავუწევთ ერაყის ხელისუფლებას არჩევნებისთვის მზადებაში. გავაგრძელებთ თანამშრომლობას ერაყელ ხალხთან რეგიონში მშვიდობის დამყარებასა და აღმშენებლობისთვის. ამერიკის პრეზიდენტი ერაყზე მხოლოდ სამომავლო გეგმებზე საუბრობს. ავღანეთში კი კონტინგენტის 30,000 ჯარისკაცით გაზრდა მოუწია. დაპირებული ცვლილებები ამერიკელთა აზრით მხოლოდ უარესობისკენ მიდის. ჯანდაცვის რეფორმა და უმუშევრობა საშუალო ამერიკელის ჯიბეზე აისახება. სწორედ ამიტომ სოციოლოგები დღეს ერთხმად აღნიშნავენ, რომ ამერიკის პრეზიდენტის რეიტინგი კატასტროფული ტემპით ეცემა. მისი რეიტინგი 78-დან 48%-მდე დაეცა. მიზეზი წინასაარჩევნო დაპირებების შეუსრულებლობაა. ობამა გვპირდებოდა, რომ რიგითი ამერიკელების პრობლემების გადაწყვეტაზე იქნებოდა ორიენტირებული, თუმცა არჩევის შემდეგ აღმოჩნდა, რომ მისი ეკონომიკური გუნდი უოლ-სტრიტის, ფარმაცევტული მრეწველობის, ჯანმრთელობის სადაზღვევო კომპანიების ინტერესებს უფრო მაღლა აყენებს. ახლა კი რეიტინგის კლებასა და სენატში დემოკრატების უმცირესობაში აღმოჩენის შემდეგ ობამა კვლავ ცდილობს თავის საშუალო ფენის თავგამონდებულ დამცველად წარმოადგინოს. ობამას ყოველწლიურ მოხსენებას დემოკრატი კონგრესმენები აღფრთოვანებით შეხვდნენ. პრეზიდენტის სიტყვა მათ წაშით 80 ჯერ აღნიშნეს.